მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, სამხრეთის კარიბჭეს ეთერში კი ახალგაზრდული გადაცემა იწყება. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის მოსმენა ყოველ სამშაბათ ზუსტად 4 საათზე 97-სა და 5-ზე შეგიძლიათ, ხოლო ვიდეო ვერსიის ნახვა სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ში. დღევანდელი ჩვენი გადაცემა კი სპორტს დაეთმობა. ვისაუბრებთ ახალციხელ კარატისტებზე, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ ჩეხეთში ევროპის საკლუბო ჩემპიონატზე მიიღეს მონაწილეობა და საპრიზო ადგილებითაც დაბრუნდნენ სამშობლოში. ტურნირის დეტალებზე გვესაუბრება ჩვენ შიტორიუ კარატედოს მთავარი ხელმძღვანელი სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, მამუკა ზუმბაძე, და ამავე დროს კლუბ საფარას პრეზიდენტი და მისი სპორტსმენი, კლუბ საფარას სპორტსმენი ლოთარ გიგოლაშვილი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მამუკა, მოდი პირველ რიგში ჩეხეთის ჩემპიონატზე დავიწყოთ საუბარი და მოგვიყევით უფრო დეტალურად, რა ჩემპიონატი იყო, როდის გაიმართა და ვინ იღებდნენ ახალციხიდან მონაწილეობას ამ ჩემპიონატზე. იბანდონო, მოგესალმებით, მე მივესალმეთ მაყურებელს. ესე იგი, შარშან ჩატარდა ასევე ჩეხეთში ტურნირი და წელს უკვე იყო მეორედ გამგზავრება ჩეხეთში. ვინაიდან ჩვენ შარშან რო ვიყავით ან დასასრულები ჩეხეთში, კერძოდ პარდუბიცეში იქ ჩატარდა ეს ტურნირი, ესეთ პატარა ქალაქია პრაღასთან ახლოს 100 კილომეტრში. და მეგობრული ურთიერთობა დამყარდა ჩვენ შორის და მეორედაც მოგვიწიეს. შარშან ვიყავით ჩვენ დასასრულები 10 სპორტსმენი საქართველოსგან, 10-ვე საპრიზო ადგილი მოვიპოვეთ. ჩვენ ბავშვებმა ძალიან კარგად იასპარეზეს, გარკვეული ჯილდოები აიღეს. იმასაც გეტყვით, რომ საპრიზო ადგილი, პირველი ადგილი, ესე იგი, ვინც დაიკავა პირველი ადგილი, აიღო 100 ევრო. ეს იყო ახალციხელი მკვიდრი ანზორ დარბაიძე, ჩვენი უნიჭიერესი სპორტსმენი. და ამ დროს მოხდა კიდე შემოთავაზება მეორე წასვლანო წელს, სადაც გაიმართა იგივე ქალაქში, პარდუბიცეში, ევროპის საკლუბო ჩემპიონატი. მოგვიწია ამ ტურნირმა და მივიღეთ ისე მონაწილეობა. ეს ჩატარდა 30 ოქტომბერს 2016 წლის და ვიყავი წასვლები ახალციხიდან, უშუალო საქართველოდან, სულ 3 მოსავლე. ესენი იყვნენ ოთარ გიგოლაშვილი და გიორგი ინასარიძე. მაჩურის მეც მამუკა ზუმბაძე. ანუ საქართველოს მასშტაბით მხოლოდ ახალციხიდან იღებდით მონაწილეობას. თვითონ ჩემპიონატი რა სისტემის იყო და რა სახეობებში მოუწიათ ჩვენ სპორტსმენებს და თქვენს ასპარეზობა? კი ბატონო, ესე იგი, ტურნირი იყო ძალიან არაჩვეულებრივი ტურნირი, არაჩვეულებრივი ორგანიზება იყო ამ ტურნირზე. მიიღეს მონაწილეობა ჩვენ მოსწავლეებმა, ერთ-ერთი მოსწავლე აქ არის, სადაც დაიკავა მესამე ადგილი. ეს იყო ოთარისთვის ერთ-ერთი პირველი და დიდი ტურნირი, ასე რომ ვთქვა, ევროპის საკლუბო ტურნირი პრაღაში და ძალიან დიდი წარმატება ეს ჩემთვისაც, პირადად თავისთვის და თავის მომავლისთვისაც. და მე ვულოცავ ოთიკოს, ასევე გიორგი ინასარიძემ დაიკავა მეორე და მესამე ადგილები იმ ყოველთვისაც ვულოცავ. და ეს ტურნირი არის მზადება იმისთვის, რომ ვინაიდან VKF-ი, World Karate Federation, მსოფლიო კარატეს ფედერაცია უკვე გახდა ოლიმპიური სახეობა, ეს არის ერთ-ერთი პირველი გახარება კარატეს სამყაროს, კარატეს დიდ ოჯახს, რომ ოლიმპიადაზე მიიღეს მონაწილეობა კარატე, ასე რომ ვთქვა. და ეს ტურნირიც არის იმისთვის, რომ სპორტსმენი გაიზარდოს სწორად და სწორად იასპარეზებს და იმ გზას დაადგება სწორი მიმართულებით. ძალიან კარგი, ამ კუთხითაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ. ოთარ, მინდა რომ შენ გითხრა, შენთვის როგორც უკვე აღინიშნა, პირველი იყო ესეთი მასშტაბების ჩემპიონატი. როგორი მოლოდინები გქონდა და როგორი ყავი მომზადებული ამ ჩემპიონატისთვის შენ? ამ ჩემპიონატისთვის მე ვარჯიშობდი თბილისში. იქ ძალიან კარგი იყო, აქაც კარგად ვარჯიშობდი, მაგრამ უფრო კარგად მოვარჯიშე, წავედით იქ და იქ ვიმარჯიშეთ. მოლოდინები ჩემი გამართდა. არც მეგონა რომ მე სამი ადგილს ავიღებდი. ძალიან კარგი. ძალიან მომეწონა ჩემპიონატი. ძალიან კარგი. რომელი საპრიზო ადგილები დაიკავეს ოთარის გარდა კიდევ ჩვენმა სპორტსმენებმა და რა იყო პრიზები? ანუ აღნიშნეთ, რომ წინა წელს იყო თანხა. წელს როგორი იყო? წელს თანხა იყო, მომდ ეს იყო მარტო პირველი ადგილი. მეორე მესამე ადგილები იყო ჩვეულებრივად სიგელი თავისი, რომელიც ჩვენ სტუდიაშია თქვენი ჯილდოები. კი ბატონო.
ძალიან კარგი. Და მომავლისთვის კიდევ უფრო მეტი იქნება. Ეს საპრესო ფონდები და ამაზე არ გვაქვს ჩვენ ყურადღება. ჩვენ გვაქვს ყურადღება იმაზე, რომ ბავშვი გაიზარდოს სწორად, წავიდეს იმ მიმართულებით, რომ სპორტსმენი იყოს აღიარებული, რომ არის ნამდვილი სპორტსმენი. Ანუ ჩვენ იმას ვფიქრობთ, რომ თანხაზე არ უნდა იფიქროს, უნდა იფიქროს პირველ რიგში თავისი მომავლისთვის, რომ მოხვდეთ ერთ-ერთ უძლიერეს ტურნირზე, რომელსაც ჰქვია ოლიმპიადა. ძალიან კარგი. ოთარ, ისევ შენ მინდა რომ გკითხო, რამდენად რთული იყო იქ შენს მოწინააღმდეგეებთან შერკინება, რამდენთან მოგიწია შერკინება, რომელი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ და კიდევ მაინტერესებს, ძლიერი კონკურენტები ყავდა? ძირითადად შევხვდი სამ მოწინააღმდეგეს, ერთი იყო პრაღელი, ერთი რუსი და ის მესამეც პრაღიდან იყო და დიდათ არ გამჭირვებია, მაგრამ კარგი მოწინააღმდეგეები იყვნენ და მათაც წარმატებას ვუსურებდა. ძალიან მომეწონა ის ტურნირი, რადგან იქ ვისწავლეთ ყველაფერი და გავიგეთ თუ როგორია კარატე. ძალიან კარგი. და მოდი ცოტა თქვენს ზოგადად საქმიანობაზე ვისაუბროთ. რამდენი ხანია რაც ამ საქმიანობას მიყვებით კარატეს, რამდენი ხანია რაც კლუბი საფარა შეიქმნა და თქვენ ხელმძღვანელობთ ამ კლუბს, პრეზიდენტი ხართ, ამ თქვენი კლუბის შესახებ როგორი ამბობთ? კი ბატონო, ესე იგი 1996 წელს ჩემი ერთ-ერთი, აი სუთავიდან დავიწყებ, ერთ-ერთი კლასელის და ვარჯიშობდა თბილისში ბატონ ჯამოკოდოვასთან და ამ გოგომ აღმოაჩინა ეს პიროვნება და იქიდან დამყარდა ჩვენი ურთიერთობა, აქედან წამოვიდა ჩემი კარატის ცხოვრება ბავშვებთან მიმართებაში. ეს მოხდა 1996 წელს. დედას მადლობელი ვარ მე ამ პიროვნების, ეხლა არის ეს ბატონ ჯამოკოდოვა ჩვენი პრეზიდენტი, უშუალოდ კარატედოს პრეზიდენტი შიტორიოს სახელით და მადლობა მინდა გადავუხადო მას ამ გვერდში დგომისთვის და ძალიან გვეხმარება, ჩვენ კლუბს ძალიან ეხმარება და დღემდე მოვდივართ და დღემდე სულ წარმატებები გვაქვს ამ პიროვნების სახელით, რა თქმა უნდა. და იმასაც ვიტყვით, რომ ჩვენ კლუბის საფარა უკვე დამკვიდრდა, ეს რამდენიმე წელია, 3-4 წელია უკვე და უბრალოდ ვინაიდან ჩვენი მხარი არის უფრო ეკლესიური, ასე ყველა მხარე ეკლესიურია და ჩვენი საქართველო მოგახსენებათ ყველას და უბრალოდ კლუბის მე თვითონ საფარა ძალიან მიყვარს და თქვენი ინიციატივა იყო, ჩემი ინიციატივა იყო და დავარქვით ჩემ კლუბს საფარა. კი, ძალიან კარგი. დაახლოებით რომ გვითხრათ, 96 წლიდან დღემდე რამდენი თაობა გაზარდა თქვენმა კლუბმა? აი, ძალიან ბევრი მოზარდი გაიზარდა. მე იმასაც ვიტყვი, რომ ყავდა არაჩვეულებრივი გოგონები, სამწუხაროდ დღეს გოგონები ჭირს, ვინაიდან ზოგს ახლა გონია, რომ გოგოს ათრუნდა კარატე და არა დაამდოს არის სულ პირიქით. მოთხოვნა აღარ არის, ანუ გოგოები აღარ მოდიან თვითონ. დღეს მყავს მე ორი გოგონა, მყავს საკმაოდ კარგი გოგოები არიან და მე ვურჩევ ყველას, რომ მოიყვანონ თავიანთი შვილები, გოგონები. Ну, ბიჭები თავისთავად ხადია და არანაირი არაფერი პირიქით არის, უფრო მეტად საჭირო ამისთვის, მე თვითონ ეს დღეს ჩვენი ქვეყნისთვის არის საჭირო და ეხლა ჩვენ რამდენი ქვეყანა მოვიარეთ, ძალიან ბევრი გოგონა დადის კარატეზე და არიან ძალიან სილამაზეა თავისებური და მე თუ მკითხავენ და თუ მკითხავთ, აუცილებელია რომ გოგონა მიაროს კარატეს. ის ორი გოგონა რომელიც თქვენი კლუბის წევრია და თქვენს ჯგუფში ასპარეზობს, თუ იღებენ მონაწილეობას ესეთ მასშტაბურ, ასე ვთქვათ, ჩემპიონატებზე? ეს გოგონები არიან ახალი მოსული გოგონები არიან და სხვათაშორის ახლა გამოცდა გვაქვს დღეს, არიან ძალიან კარგი გოგონები, პერსპექტიული გოგოები არიან და ახლა მომავალში, ანუ მეორე წელს აუცილებლად მივაღებინებ ჩემპიონატებზე მონაწილეობას და რომ უფრო და უფრო შეხედავენ, ანუ რა ხდება ტურნირზე, რა ჩემპიონატებია და უფრო წინ წავლენ. ახლა რამდენი სპორტსმენი ყავთ კლუბში და ზირთად რა საკობრივ კატეგორიაში და რამდენი წლიდან იღებთ, ასე ვთქვათ, ბავშვებს იმისათვის, რომ უკვე ავარჯიშოთ ამ სახეობაში სპორტის? ესე იგი, მე მყავს ახლა სამი ჯგუფი მყავს, ანუ პატარები, საშუალოები და დიდები. მიღება არის 4 წლიდან
შეუძლიათ რომ მოიყვანო ბავშვები, გაწელვებია, ბევრი რაღაცები ხდება, რომ ბავშვის კუნთი გაიზარდოს სწორად, იქ გაწელვების დროს როგორ უნდა გაიწელოს ბავშვი და ასე შემდეგ. და ესე იგი, სულ მყავს 30 მოსწავლე დღეს ამ წუთას. 30 ხო? და ასაკობრივი კატეგორია რო გითხრათ, ყველაზე დიდი რამ ხელა გყავთ დაუშვათ პატარები უკვე გვითხარით. ყველაზე დიდები არიან 16 წლისაც ყავს, 17 წლის, არის 22 წლის ბიჭი მყავს კიდე. ძირთადად რა საქში ტოვებენ ხოლმე, ანუ თქვენს კლუბს ახალგაზრდები. ხო, გარდატეხის პერიოდი რო წაეწებათ უკვე რო გაიზრდებიან რო ალბათ უკვე მე-10 მე-11 კლასიდან როცა უფრო არ უნდა დატოვონ და პირიქით უნდა მაგალითი სხვა უნდა აუღოს ამათგან და ნუ სხვათაშორის ახლა მე გვაყოფილი ვარ დღევანდელი თაობისთვის, იმიტომ რომ უფრო და უფრო მოდიან. არის ხო, მოთხოვნა არის ახალციხეში ეს ასე ვთქვათ პოპულარული სპორტი. კი, უფრო მოთხოვნილება არის, ვინაიდან ალბათ უკვე ხვდებიან, რომ თურმე ქუჩა არა, არამედ სპორტით უნდა დაგავდეს ბავშვი. ძალიან კარგი. მაგრამ ხოლოდ ახალციხიდან გყავთ ახალგაზრდები თუ ჩვენი რეგიონის სხვადასხვა რაიონებიდანაც ჩამოდიან, სოფლებიდან? კი ბატონო, სოფლებიდან დადიან ჩემთან ძალიან ბევრი ბიჭი დადის სოფლებიდან, ჩვენი რაიონიდან არიან, ადრიაწმინდიდან არიან, ზიკილიიდან დადიან, აწყურიდან დადიან, აგარიდან დადიან და არის კიდევ რეგიონში, იქით ადიგენის რაიონში, იქაც არის ჩამოყალიბებული კლუბი ზარზმა და იქაც არიან მოზარდები და ვარჯიშობენ. ზოგადად იცით რა მაინტერესებს? თავი და როდესაც მოდიან რამდენად ეგუებიან, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან რთულია ეს ვარჯიშის პროცესი, კუნთების გამაგრება და ასე შემდეგ. და აი ძალიან მაინტერესებს ოთარის აზრი, თავიდან რომ მიხვედი გაგიჭირდა, როგორ აითვისეს სპორტის ასე ვთქვათ ეს სახეობა? თავიდან რომ მომედი ცოტა გამიჭირდა, მაგრამ შემდეგ როდესაც აითვისე სპორტი, გამიადვილდა ძალიან. და ახალ მოსწავლეებსაც უსურვებ, რომ ასე ადვილად აითვისონ. ძალიან კარგი. და ძალიან კარგია, რომ სპორტსმენების დაინტერესება არის, გყავთ ძალიან კარგი ახალგაზრდებიც. თუმცა ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ალბათ ის, როგორ გარემოში და სად უწევთ მათ ვარჯიში. როგორი გარემოა, როგორი დარბაზი გაქვთ? ზოგადად მაინტერესებს, ანუ დაფინანსებას საიდან იღებთ და ანუ როგორ ხდება ეს ყველაფერი? ამაზეც რომ მესაუბრეთ, რაიმე პრობლემები ხომ არ გაქვთ ამ კუთხით? ასე დავამატებ, რომ ბავშვი როცა ესე მშობლებს როცა მოყავთ ბავშვები, ითხოვენ პირველ კითხვაზე, მითხოთ გიპასუხოთ, რომ მშობლებს უნდა რომ გაიზარდოს ძლიერი და უცბად გახდეს, დაუშვათ კარატესტი ან მოჩხუბარი. ეს არის დიდი შეცდომა. ბავშვი რომელიც იზრდება და მოყავთ მშობლებს, ამას უნდა ძალიან დიდი დრო ჯერ გარკვევა, ანუ რა ხდება, რა სპორტია. თუ არ მიიღო ბავშვი კიდე მონაწილეობა შეჯიბრზე, ვერ მივხვდება, ანუ ვერ მივახვედრებ მე ჩემი გადმოცემით. თუ თვითონ არ გაიარა და თავისი თვალით არ ნახა, ტატამი რა არის, დარბაზი რა არის, მაყურებელი რა არის და მოწინააღმდეგე რას ნიშნავს, ისე სპორტსმენი ვერ მივხვდება. ერთ-ერთი მოწინავის არის აგი როტიკო გიგოლაშვილი, რომელიც უკვე გამოცდილებაც აქვს და უფრო მეტ წარმატებასაც მიაღწევენ ასე ბავშვები რა. ამიტომ უნდა გამოცდილება ქონდეთ. შეჯიბრზე უნდა მიიღოს მონაწილეობა, ბევრ შეჯიბრზე. მანამ თქვენს ასე ვთქვათ ფინანსებს და დარბაზის პირობებს დაუბრუნდებოდეთ და ამ კითხვაზე გამცემდეთ პასუხს, ძალიან საინტერესო იქნება. რა ყველაზე ასე ვთქვათ მაღალი წარმატება თუ ყვავს შავი ქამრის მფლობელი სპორტსმენები ჩვენ და ამ კუთხით ამაზე როგორ საუბროთ? ესე იგი, ბავში რომელიც მოდის და ირიცხება უკვე კარატე სექციაში, სულ ცოტა 5 წელი უნდა ივარჯიშოს, რომ მიაღწიოს იმ დონეს, რომელსაც ქვია შავი ქამარი. ერთ-ერთი აგზის ოთიკო გიგოლაშვილი თავისი შრომით მიაღწია და ეხლა ალბათ ახლო მომავალში გავა უკვე მეორე დანზე. ასევე ეს არის შიტორიოზე საუბარი და ასევე ვიკაიფშიც უნდა მიიღოს გამოცდები, როგორც შიტორიოში, ასევე ვიკაიფში, იქაც აიღებს უკვე პირველ დანს და იქნება უკვე დიდი წარმატებული ბიჭი და ასევე მოზარდებით 5 წელი უნდა ივარჯიშოს, რომ მიიღოს ამ შავი ქამარი. ჩვენს რეგიონში ახლა მე მყავს საკმაოდ 8-10 ბავშვამდე არიან, ვისაც შავი ქამარი აქვს. ეს ზოგადად როგორი შედეგია ჩვენთვის, ჩვენი ბავშვებისათვის? ეს არის ერთ-ერთი დიდი საფეხური, პირველი საფეხური,
რომელიც დიდი შედეგია საათაშორის, იმიტომ რომ ხა შავი კამარი ისეთ ყველა უბრალოდ შავი კამარი არ ამას უნდა დიდი შრომა, დიდი ოფლის დაღვრა და ისე არ მომდის. ესე და რაც უმეტი შავი კამრის მფლობელი სპორტსმენები გვეყოლება, მეტად რომ კარგი. ღირსეული შავი კამარი უნდა ქონდეს ყველას. მარტო ის არა, რომ აი კარატეზე დადის და შავი კამარი უკეთია და ამ დროს არ ვარჯიშობთ არაფერი პირიქით. როცა შავი კამარი გაქვს, შენ თვითონ უნდა გეკუთვნოდეს ეს შავი კამარი, შენ თვითონ უნდა ფიქრობდე, რომ ეს შავი კამარი მე რომ მაქვს, უფრო მეტად უნდა მოთხოვოს თავისთავად და უფრო მეტად უნდა ივარჯიშოს. ძალიან კარგი. და ახლა გადავიდეთ უკვე თქვენს დარბაზზე, პირობებზე, რა პირობებში გიწევთ მუშაობა, საიდან გაქვთ ფინანსები და უშედემისათვის, რომ თქვენ თუნდაც ტურნირებში მიიღოთ მონაწილეობა, ავარჯიშოთ ეს ბავშვები და არა მხოლოდ საქართველოს საზღვრებს გარეთ, საქართველოს სხვადასხვა კუთხეშიც კი იაროთ და მიიღოთ ტურნირებში მონაწილეობა. ესე ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის ვიაროთ ნებისმიერ შეჯიბრზე, ნებისმიერ ქვეყანაში, რა თქმა უნდა თუ თანხები იქნება. Ну, я хотя бы иногда гахта олимпиური. საზოგადოებრივად გასვლა ცოტა ჭირს, იმიტომ რომ თანხებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი. მაგრამ მე მინდა კიდევ და კიდევ ჩვენს მერს, ყოფილ მერს გიორგი კოპაძეს მადლობა გადავხადო, რომ შარშან ჩვენ გამგზავრებაში დაგვეხმარა. წელსაც მინდა გადავხადო მადლობა წელს რომ ვიყავით ჩეხეთში. ბატონ მოვალეობის შემსრულებელს ილია ზარდიაშვილს. მოგვიხარა დახმარებაში, გამგზავრებაში, დიახ, ყოფილ მოვალეობის შემსრულებელს. ხო და ნახოთ მე მომავალ წელს როგორი იქნება, რანაირად იქნება, ვინც კარგი ბავშვი იქნება, აუცილებლად ვეცდებით ყველანაირ სახეს გამოვნახავთ, რომ გავამგზავროთ საზღვარგარეთ და ხა რაც შეიძლება ჩემ დარბაზს. ხა ჩემ დარბაზზე მოგეხსენებათ არის სკოლისა. იქ როგორც მე ვავარჯიშებ, ასევე შედის ცეკვას იქ ტარდება. იქ სკოლა შედის, იმიტომ რომ ფიზიკური კულტურის გაკვეთილები, ანუ სპორტის გაკვეთილები იქ ტარდება იქ და საკუთარი რომ მქონდეს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ მაინც პირობები როგორია, რამდენად ისეთ ხელსაყრელი გარემოა იქ სავარჯიშო ბავშვებისთვის? პირობები ახლა იატაკზე ვარჯიში ბავშვისთვის დღესდღეობით უკვე არის ძალიან რთული, ვინაიდან ბავშვი როცა გადის ტურნირზე უკვე არის ტატამი სპეციალური, რომ ტატამს უნდა შეეჩვიო და იატაკზე რო გადა იატაკიდან ტატამზე რო გადადის ბავშვი უკვე არის შეუგუებელი. ამას უნდა შეგუება და ჩვენ ამის სახსრები არა გვაქვს, რომ ტატამი შევიძინოთ და კონდეს ტატამი ბავშვს და ჩვენ შეგვიძინენ, მაგრამ ჯერჯერობით არ ჩანს ეს ჩვენი ტატამი. გვითხრეს, რომ ტატამი გექნებათ. მაგრამ ჯერჯერობით ფორმებს ბავშვები საკუთარი სახსრები ყიდულობენ თავად. ფორმა ახლა უკვე ოლიმპიური ვინაიდან გახდა უკვე შეჯიბრებებზე. ანუ დიდ ჩემპიონატებზეა საუბარი, უნდა ეცვას ბავშვი ისე კიპირება, რომელსაც ოლიმპიური ნიშანი აქვს და აუცილებლად უნდა ქონდეს შესაბამისი ფორმა. ის კიმანო იქნება, კენტუსი იქნება, ფუტები იქნება, დამცავი იქნება, ყველაფერი უნდა ქონდეს შესაბამისი მოთხოვნილება, რაც აქვს. აქვთ ჩვენ სპორტსმენებს? ჩვენ სპორტსმენებს თანდათან ახლა უკვე ვიძენთნენელა და ალბათ საკუთარი სახსრებით. საკუთარი სახსრებით, აბა, რა თქმა უნდა. ძალიან სამწუხარია, მაგრამ რა ვქნათ? რა ვუყოთ? ძალიან კარგი. და უკვე ბოლოსკენ წავიდეთ, რომ გითხრათ ამ ოლიმპიურ სისტემაში, თქვენ უკვე ამ ოლიმპიურ თამაშებში როდიდან კერა და ასპარეზობებში როდიდან ჩაერთვეთ და შემდეგ უკვე საომავლო გეგმებზე რო ვისაუბროთ. ესე იგი ამ წლის სამაგვისტოს მოეწერა ხელი უკვე, რომ კარატე შესულიყო ოლიმპიადას და შევიდა უკვე და ჩვენ გავხდით უკვე ოლიმპიური ოჯახის წევრები კარატის სამყარო და ვეცდებით რომ ჩვენი იმედები გავამართლოთ. მართალია ეს 2020 წელს მოხდება ეს ოლიმპიური თამაშები იაპონიაში და მოხარულები ვიქნებით თუ ახალციხიდან ერთ-ერთი სპორტსმენი მაინც მოხდეს. ამას უნდა ძალიან დიდი შრომა, მაგრამ მანამ იქ მოხდეს აუცილებელია, ნებისმიერ შეჯიბრზე უნდა იაროს, ჩემპიონატებში უნდა მიიღოს მონაწილეობა, იქ ქულები უნდა მოიპოვოს აუცილებლად, თუ ისე აი ესე ვერ მოხდება. და დიდი შრომაა საჭირო ამისთვის გვჭირდება თანხა, მაგრამ გარდა თანხისა, მონაცემების კუთხით რა შესაძლებლობები და შანსი გვაქვს იმისათვის, რომ ჩვენი სპორტსმენები იყვნენ 2020 წლის ოლიმპიადის მონაწილეები? კი ბატონო, მაგაზეც კი პასუხებთ. ხა მონაცემები ხა ვინც ვისაც აქვს უკვე შავი ხამარი თავისთავად ხადი ისწავა,
ყველა ვერ მოხდება ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ აქ არის საუბარი ძალიან აი ბევრი ვერ მოხდება. თუ მოხდა ახალციხიდან ერთ-ერთი სპორტსმენი, ეს ოღონდ უძლიერეს სპორტსმენებზეა საუბარი. კი. ვისაც ჩავი მიღწევა იქნება, ვისაც დიდი მიღწევა იქნება, ის მოხდება და ღმერთმა ქნას, ჩვენ ახლა არ დავიშურებ ჩვენ ძალღონეს, ვიმუშავებთ რა შეგვიძლია უფრო მეტად, რომ უფრო მეტად მოხდნენ. იმამდე არის 4 წელი და ვეცდებით რომ ჩვენი 4 კოცი მოვახვედროთ, ან ჩვენ ნებისმიერი სპორტსმენის მოვახვედროთ. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ვინ მოხდება, თავარი ახალციხიდან მოხდეს ერთ-ერთი სპორტსმენი და ეს უკვე დიდი წარმატება იქნება თქვენთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი დიდი ნაბიჯი. მანე 2020 წელი მოვიდოდეს, მოდით უახლოეს გეგმებზე, სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ, რა გეგმები გაქვთ. ეს წელი უკვე წლის ბოლო მოდის, უკვე დაასრულეთ ეს წელი, ასე ვთქვათ, თქვენი საქმიანობა თუ კიდევ არის რამე და უკვე მომავალი წლის გეგმებზეც როგორ საუბროთ, რამდენიმე სიტყვით თუ არის უკვე რამე. კი ბატონო, ახლა უკვე დეკემბრისთვე თქვენს მოგეხსენება წლის ბოლოა, მაგრამ ჩვენ არ ვამთავრებთ ამით, არაფერი არ მთავრდება. პირიქით უფრო და უფრო მეტად უნდა ვიმუშაოთ. არ დადეგები, ჩვენ არ გვექნება, ალბათ გვექნება საახალწლო არ დადეგები, ალბათ 5 რიცხვამდე, რომ მაინც ახალი წელია და 5 რიცხვიდან უკვე 5 იანვრიდან დავიწყებთ ისევ და ისევ შევუდგებთ ამ საქმიანობას, რომ ახლა მომავალში უკვე ძალიან ბევრი ტურნირები დაიწყება. და ყველა ტურნირზე უნდა მივიღოთ როგორღაც მონაწილეობა. საქართველოს საზღვრებს გარეთ თუ გაქვთ კიდევ დაგეგმილი მომავალში ტურნირები? ეხლა უკვე ეგეგმება, კი ბატონო, ეგეგმება, მაგრამ არ ვიცი ზუსტად რომელი ქვეყნები იქნება. Ну თურქეთი ეს თურქეთი უძლიერესი ქვეყანაა, სადაც ბევრი ტურნირები ტარდება და ვეცდებით რომ იქაც მივიღოთ მონაწილეობა და აპრილის თვეში არის კიდევ შიტორიოს ჩემპიონატი, დიდი ჩემპიონატი უკვე მადრიდში. იქ აუცილებლად ერთ sportsmen's anor sportsmen's როგორღაც წავიყვანთ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე წარმატებებს გისურვებთ კიდევ ბევრ შავ ქამარს და რა თქმა უნდა ოლიმპიადაში 2020 წლის ოლიმპიადაში მონაწილეობას გისურვებთ კიდევ. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ კარატეზე ვსაუბრობდით და გადაცემაში გვყავდნენ შიტორიუ კარატედოს მთავარი ხელმძღვანელი სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და ასევე კლუბ საფარას პრეზიდენტი მამუკა ზუმბაძე და მისი სპორტსმენი კლუბ საფარას კარატისტი ოთარ გიგოლაშვილი. მე მადლობას ვეტყვებათ და კიდევ წარმატებებს ვუსურვებ. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ დაელოდოთ ყოველ სამშაბათს რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში 4 საათს. ჩვენი ვიდეო ვერსია უკვე SK News-ზე შეგიძლიათ იხილოთ. მე საუკეთესო სურვილებით მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.